მოძრაობის განტვირთვისა და მოწესრიგების მიზნით თბილისის მერიამ ახალი ესტაკადების, პანდუსების, გვირაბებისა და ხიდების მშენებლობა დაიწყო. ორთაჭალიდან ლაგუნა ვერესკენ მოძრავი ნაკადი გალაქტიონ ტაბიძის ხიდის ქვეშ სანაპიროზე იმოძრავებს შეუჩერებლად და ცალმხრივად. ლაგუნა ვერედან ორთაჭალისკენ მანქანები შეუჩერებლად იმოძრავებენ გვირაბის გავლით. ახალი პანდუსის გამოყენებით გვირაბის გვერდით ორთაჭალიდან მომავალი მანქანა მოხვდება ყოფილ ელბაქიძეზე ან მარჯანიშვილის მოედანზე. ასევე ახალი პანდუსის გამოყენებით გვირაბის გვერდით ლაგუნა ვერედან მომავალი მანქანა მოხვდება ყოფილ ელბაქიძეზე ან მარჯანიშვილის მოედანზე. მარჯანიშვილის ქუჩიდან ან ყოფილი ელბაქიძის აღმართიდან მარჯვენა სანაპიროზე ნებისმიერი მიმართულებით მოძრაობის მსურველი გამოიყენებს გვირაბის გვერდით ხიდიდან ჩამომსვლელ პანდუსებს. აღმაშენებლის გამზირიდან დიდუბის მიმართულებით მანქანები მოუხვევენ მარჯვნივ ხიდის დასაწყისში და პანდუსის მეშვეობით ჩავლენ მარცხენა სანაპიროზე. ავლაბრის მხრიდან მანქანები გაივლიან ხიდის ქვეშ და ახალი პანდუსის გამოყენებით ავლენ ხიდზე. გთხოვთ გაგებით მოეკიდოთ სამუშაოებით გამოწვეულ შეფერხებას. მარჯვენა სანაპიროზე მოძრაობა სრულად 2012 წლის შემოდგომაზე აღდგება.